სისხლის სამართლის დანაშაულის 101 ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა 769 ფაქტი. შინაგან საქმეთა სამინისტრო ქვეყნის მასშტაბით ორდღიანი საპოლიციო კონტროლის შედეგებს აქვეყნებს. 18-19 თებერვალს განხორციელებული საპოლიციო კონტროლის შედეგად 3 ძებნილი პირი და ქვეყანაში არალეგალურად მყოფი რუსეთის 1 მოქალაქე დააკავეს. ასევე გამოვლინდა ცეცხლსასროლი იარაღის მართლ საწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარების 20 შემთხვევა. ნარკოტიკების უკანონო შეძენა შენახვა ტარების 15 ფაქტი. ნარკოტიკების განმეორებით უკანონო მოხმარების 24 ქურდობის 28, ნარკოტიკების უკანონო მოხმარების 71 ფაქტი. წრულმანი ხულიგნობის 7 შემთხვევა, ცივი იარაღის ტარების 34, საზოგადოებრივ ადგილებში ალკოჰოლის სმის 30 ფაქტი და სხვადასხვა სახის სამართალ დარღვევის 589 ფაქტი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით ასევე ამოღებულია 4 ავტომატი, 1 შაშხანა, გადაჭრილი სანადირო თოფი, 5 პისტოლეტი, 57 ხელყუმბარა და სხვადასხვა კალიბრის 722 ვაზნა. რაც შეეხება ნარკოტიკულ საშუალებებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა 73 ამბი სუბოტექსი, 1 შეკრა ბუპრენორფინი, 5 შეკრა ბიო, 3 გრამი ჰეროინი, 2 შეკრა მარიხვანა და 1 შეკრა მცენარეული მასა ამოიღეს.